როგორც იქნა წაბრძანდა ქალბატონი. არც მიკითხავს და არც მაინტერესებს სად წავიდა. ოჯახმა არ მიიღო და თავისნაირ კეკელკა დაქალთან ერთად ცხოვრობს. რაში მაინტერესებს? არა, ჩემი შვილი რომ არის, იმიტომ კი არ ვამბობ, მაგრამ ქმარი ცოლს საკუთარ საძინებელში რომ უღალატებს. ეს ხომ ცოლის ბრალი უფროა ვიდრე ქმრის. ფილოლოგი ქალი ვარ და ვიცი. რომ მიდიოდა ის ქალბატონი და რომ აუკანკალდა ის ყბა და თვალები რომ დაუსივდა, ნეტა გენახათ. არა, ისე ხომ არის ანგელოზი და ესე ხომ საერთოდ. თან ლამარას გოგოს ეკას ფონზე. მიდი და გაამტყუნე კოტიკო. ვგრძნობ რომ მეზობლებს უნდათ რომ მომილოცონ. უნდათ რომ მითხრან რა კარგი ასე რომ მოხდაო, არ შეგეფერებოდაო. მაგრამ ალბათ ვერ მიბედავენ. რა ვიცი მაინც. ბუხუტიკო მეცოდა ბაინაცვალოს ბებო. იმ დღეს სახლს ვალაგებდი და მისი სათამაშო ვიპოვე. ცრემლები ძლივს შევიკავ. ძალიან მენატრება. მაგრამ აი დედამისის ხუშტურების გადამკიდე აი ბავშვიც დაიჩაგრა. კოტიკო არ იმჩნევს, მაგრამ დედის გულს რას გამოაპარებ. ძალიან ნერვიულობს. ამიტომ ავიღე სესხი და გაუშვი კიევში. დაისვენოს და გული გადააყოლოს, ენაცვალოს დედა. მოკლედ, სანამ მე ცოცხალი ვარ, ჩემს ოჯახში პრობლემა არ იქნება.